Rogorunda dayitatso saxemtsifos kutnili mitsa, taglitoris skema raqidan. Monishne mitsa, romelits moktsons, sheadginen akhazi da miutite titkos es satibia mamisonze. Realurat ki mitsa sofel glolashia. Miiqvane ramdenime tsru moqme, rom titkos da nakhazebshi arsebuli mitsis nakveti namdulad odeshats shens tsinapreps ekutnoda da reestri shen am mitsas dagisakutrebs. Am skemis shesakheb tsnobilia ofitsialuri pirebistvis, magram araperi itsvleba, radgan mitsebis datatsebis ukan dganan adamianebi, visats didi zurgi aks. Mat sheudzliat ktsemon, dagashinon, dagemukron da pasukhs aravin mostkhos. Ramdenjerme matan dapirispirebis dros fizikurad gausordnen sofel glolas rtsmunebuls. Georgi da Gogi biçashvilebi, mamashvili arian. Georgi 5 წლის განმავლობაში 112-ის დირექტორი იყო. Მისი მეგობრობა და კავშირები ამჟამინდელ თავდაცვის მინისტრთან საჯარო ცნობილია. რაჭოლების თქმით, ბიჭაშვილები არიან მიწის დატაცების სქემის ავტორებიცა და შემსრულებლებიც. იჩივლეს ყველგან, განცხადებები დაწერეს ყველა უწყებაში, მაგრამ მათ არავინ ეხება. რაც იძლევა იმისი თქმის საფუძველს, რომ ბიჭაშვილების დიდი ზურგი შესაძლოა სწორედ ირაკლი ღარიბაშვილია. ჯამში მამაშვილი რაჭაში უკვე ფლობს 50,000 კვადრატულ მეტრ მიწას. Damkhela partobze satips versad mozeblit. Georgi Chadunelli da Tamas Tkhilishvili shekhvden qvela mkharis. Matchoris mitsis datatsebashi dadanashaulebul mamashuls. Isini kategoriulad uarqopen braldebebs. Tsema es. Ki, ratkma unda. Me amshramit ar chamousulva ra tkven shemogebit. Es sopel glolas rtsmunebulia, romelsats fizikuri dazianebis kvali saxeze akhlats atqvia. Araerti chkhubis gadatana am sabutebis gamo mouzia. Emzar Georgashvili xels ar atsers konkretuli pirebis mier mitsis registratsiis motkhonas, ris gamots akhla es protsesi shetcherebulia. Titul aset sakagaldeshi sakurorto zonashi mitsis ramdenime nakvetis registratsiis motkhonaa. Soplis rtsmunebuli guiqveba, rom dziritadat amgvari motkhovnebi erti jgupidan modis. Es rasats itkhos da registrirebas. Es gakhlavt 710 kvadratuli metra. Tslis tapirze kho. Kho. Gizis navirzi esadrat. Es vinari es kutki biçashvili? Gogi biçashvili zmişvili. 1560 kvadratuli metra shemdegi nakveti. Da es mitsebi sad ari, ano satqeo ari upro tu rogo ari? Upro satqeo. Satqeo fondia. Tqe da mindori upro. Satqeo rashvili, chivis? Satqeots chivis da imedia ro chota gaaktivordebia. Dimbranma uari ro miigo da ushat ertkhel. Kho. Shemdeg is nakveti daqves samat. სხვადასხვა გვარებით შემოვიდა, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ისე ვის ნაკვეთებია. სოფლის მოსახლეობის დიდი ნაწილი ამტკიცებს, რომ გლოლას მიწების 85%-ია მიტაცებული. ეს არის ჯგუფი, დაახლოებით რო ავიღოთ ჯამში, სათავეში დგანან ეს გოგი და გიორგი ბიჭაშვილები, მამაშვილი, ვანო ბაღაშვილი და ყოფილი რწმუნებული სოფლის ირაკლი ბიჭაშვილი. დანარჩენი ყველანი არიან უკვე, აი და ერთი 12 კაცი იქნება დაახლოებით, მათი აი ეს ცრუმოწმეები შტატი. ვინცი მეშვებითაც ეს მიწები მოხდა დატაცება სახელმწიფოზე. მიწების მიტაცების სქემა ასეთია. პირველ რიგში უნდა გააკეთოს სოფელ გლოლას მახლობლად მოწონებული მიწის ნაკვეთის ნახაზი. შემდეგ ონის მუნიციპალიტეტის მერიაში იღებ ცნობას, რომ შენს ოჯახს აწერია გარკვეული ფართობის სათიბი. საქმე ისაა, რომ სათიბი გლოლელებს სოფლიდან 20 კილომეტრში, მამისონზე აქვს. და სწორედ მოწონებულ ნაკვეთს ასაღებენ მამისონზე მდებარე სათიბად. ნახაზით და ამ ცნობით პიროვნება მიმართავს საჯარო რეესტრს მიწის რეგისტრაციის მოთხოვნით. შემდეგ უცხება თხოვს ადგილობრივ ხელისუფლებას იმის დადასტურებას, რომ ნახაზი ნამდვილად იმ ნაკვეთისაა, რომელიც აწერია კონკრეტულ პიროვნებას. უკვე ერთვება ეს ჯგუფი, ვინ ჩამოგითვალე და სოფლის ყოფილი რწმუნებული და ეს ცრუმოწმეები მიდასტურებენ მე, რომ ეს მიწა სინამდვილეში, რომელიც არის მამისონზე ჩემი, არის აქ, რაღაც ნაწილი იმისი. და ასე მოხდა მთელი სოფლის მიწების მიტაცება, თავის საძოვრებიან ტყიებიანად. დღეს ამ სოფელს უქმნიან დაცლის აშრეებას, მიწაწყალს აცლიან. სოფლის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი რჩება მიწაწყლის გარეშე, საძოვრის გარეშე, საახნავ სადესის გარეშე. იმიტომ რომ ზოგერთმა გადაწყვიტეს, რომ მიითვისონ და ახერხებენ კიდეც ეს მიწა უკანონოდ, და უბედურება ის არის, რომ ამ მიითვისებულ მიწებს ვაჭრობის საგნად აქცევენ. უკვე ბევრი გაიყიდა. ესე მიითვისეს, გაყიდეს, მიითვისეს, გაყიდეს. გოგი ბიჭაშვილი, რომელსაც სოფლის მიწების მიტაცებაში ადანაშაულებენ, არის გიორგი ბიჭაშვილის მამა. გიორგი ბიჭაშვილი კი 2013-2018 წლებში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სიპ 112-ის უფროსი იყო. ის ირაკლი ღარიბაშვილთან დაახლოებული პირი და მისი კადრია. თანამდებობაზეც სწორედ ღარიბაშვილის მინისტრობის პერიოდში დაინიშნა. ბიჭაშვილის შოუში
18000 კვადრატულ მეტრ მიწას ფლობს. Უფრო რთულია გოგი ბიჭაშვილის მიწის ნაკვეთების რაოდენობაში გარკვევა. Რუკაზე მუქი ფერით სწორედ მასთან დაკავშირებული ნაკვეთებია. Piratat Gogi Biçaşvili 38000 kvadratul metr mitsis phartobs phlobs. Georgi da Gogi Biçaşvilebi gavlenianim pharvelebis arsebobas da mitsebis datatsebas uarqopen. Es ari qovili, absolutno qovili da tsilistameba ari, imitoro jereserti mitsa ro gaiformo an ragats kheli khomno getsitebodes emoda ra. Rats fizikurat bumebashi ar momxtara, ar shemdgara eseti fakti ro ra vigatsis mitsa migutvisebidos tu tsagvebos. Ai როგორ შეიძლება ვიდენ დაგაბრალოს, მაგრამ კარგით ეგ გასაგებია ხალხი არიან მოტივირებული, ძველი ნაცბანდა არის, ხა თუ ინ რამე ესეც აფუჭებს და აკეთებს, აგერ არის სასამართლო, არის პროკურატურა და მიმართულა გამოიძიონ. ვინც მაგაა არაკი აგორა, ყველა შემოძდეს, შემიც შემოძდეს, მე ერთ თქავენ იქნება გადასცე 1 კვადრატული მეტრი, 10-ზე ვაგე პასუხს ათვალად. და ვინც მაგენია, მათ მენია, ყველას დაწესებული აქვს ის, მე ეხლაც დაწესებული. ვინც მეძილთანაც მაგაზეთში ვარ, დათო ბიჭაშვილია ეს. იმიტომ აგეთებს ამას, მისი ბაბუა გავაგდე სამსახურიდან და ქურდი იყო და გავაგდე იმის გულშვის. მიწების მიტაცების სქემის შესახებ, რომელმაც არაერთხელ გამოიწვია ჩხუბი, მოსახლეობამ წერილობით შეატყობინა ადგილობრივ ხელისუფლებას. სოციალურ მედიაში პოსტებით კი სატყეოს და საჯარო რეესტრს. რაიონის ხელმძღვანელობა ძალიან ცუდ პოზიციას ირჩევს. უკაცრავად შეხედა და სირაქლემას პოზიცია შეიძლება დავარქვათ ამას. თვითონ არაფერი არ ხდება და ამას ახლა ეს ის რომ მათ იციან სოფლის პრობლემები ადასტურებს ის რომ სოფელს დაწერილი აქვს განცხადება უკვე 9 თვეა გასული. ლოლას მოსახლეობის ერთი ნაწილის თქმით მიწების დატაცება 2014 წლიდან ხდება. შედეგად სოფელში აღარ დარჩა საძოვრები. ადგილობრივები შიშობენ რომ თუ ასე გაგრძელდა ისინი ტყეში შესვლასაც აღარ მოახერხებენ.